Daruzgashla situatsiaze, rotsa ganvitareba archans. Ar vitaldeba, rats stagnatsiuri mdgomareoba. Es eheba romantiul urtiertobas, es eheba finanseps, finansul shemusavlebi ragats titkos gadageketat da archans. Jamtvelobis saketxi da tkveni chanapikri agretve, kho ragatsa gak chapikrebuli, arts ikit aris sakme, arts aket aris sakme, moklet udzravoba tkvenken. Vnakhot, aba shevkhedot erti, gamoitserit daro tsarkhi visats ar gamogitseriat rom kondet toma chems arxtan da rom ar gamogshet ai iseti informatsiebi. Vnakhot, aba shevekitkhot erti, rogor khedavt tkven situatsias. Modit ese gavaketot sam variantat gavshli, ramdenitats ak tkhovnashe movit, ramdenime adamianisgan, rom variantebit gavshalo. Rom daushat es khom ari sajaro gashla, kho? Შეიძლება ერთი ინფორმაცია არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და სამი ვარიანტიდან უფრო არის მეტი პერსპექტივა რომ რეზონირდეს. აი ეს იყო. მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტი. სტაგნაცია პირად ურთიერთობაში, ვნახოთ რა ხდება. სტაგნაცია პირად ურთიერთობაში რა ხდება? რაღაც შენელებულია სიტუაცია. Pirovneba romelic gagvirdebat, pirovneba romelic aris ragatsnairat katsri, kargi bunebis okondats adiosanim katsri, magram archkarobs, ai arapes gadaqvedlebebs miqebas archkarobs. Modit vnakhot aba 78 karis dastas shevekitkhot. Gamosavali. Gamosavali ra aris ai am situatsiashi, shelba pirveli varianti da stagnatsiur situatsiebze saubrobt khalkno, vints ekhla shemomematet. Stagnațiuri situația pe pirat urtiertobași. Stagnația este ari udzraoba. Udzraoba rom araperi ar vitardeba, araperi arismis, să ziceto, aris ragatsa stabilurat gacherebuli, arcigi darcaket. Aici este stagnația. Vnakhot ekhla 78 karis tarosagan. Gamosavali, anu kari. Vnakhot aba, ak aris 78 kari, 78 gamosavali. Vnakhot, rats gtavazobt 78 karis. Dasta, tkven am situatsiashi. Ak chans 6-ianis tasebi. 6-ianis tasebi, akats tsarsuli amovida, ragatsa tsarsulshi khart charchenili, tsarsulis mogonebebi. Tsarsulze fikri. Tsarsulze fikri, savaraudot es urtiertoba aris upro distantsiuri, itsit ai ragatsa itko shors aris tkvengan. Șors aris ეს ადამიანი თქვენგან თითქოს ამ ურთიერთობიდან გასულია. Არის ურთიერთობაში, მაგრამ გასულია. Შეიძლება სხვა ქვეყანაში იყოს. Ხო, ვნახოთ, აბა, თქვენ კი გეფიქრებათ ამ ამბავზე, ხო? მასზე გეფიქრებათ. Აბა, ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ. Ურთიერთობის, ანუ თქვენი უფრო ახლო ურთიერთობის პერსპექტივა. Am pirovnebis moakhlovebis perspektiva, ma interesebs mi aba. Nakhot. Am pirovnebis daakhlovebis perspektiva. Ragats megoni randomime tseli tken am adamians ver nakhavt. Sheilba emigratsiashits ki aris. Rats shekhoba siqvaruls da gznobebs, rotsa saqvarel mamakatsebs ushvebt sva kveqanashi, pretenzia agar unda khondet rom ratom agar vuqvarvar. Ratom agar fikrobs shemze da ase shemdeg pretenzia agar unda khondet, imito ro tvali tvals rom oshordeba, gulits gadasqvaperdeba o. Ase rom ar geçqinot shemokargebo, tu mas gaunildeba grznoba. Me ekhla tken ar gashinebt da amas sanerviulo, tken sanerviulot ar vambob, uprot rats amodis ai es ari. Saubrobt stagnatsiaze, urtiertobashi stagnatsia gacherebuli urtiertoba, arts iki da arts aket. Vnakhot aba am pirovnebis dabrunebis perspektiva. Am pirovnebashi ai tkvens mimart gznobis gachenis perspektiva. Vnakhot aba 78 karis dasta ras gvetqis. Tkven moiazrebit rogorc erti ojakhi. Nakhet. Me vsaubrob rogorc etqoba ojakhse. Ojakhze vsaubrobt es tsolkmari da savraudot es meugle aris tsasuli. Taros gashla khalbatonebistvis. Aba vnakhot
მეუღლეს როგორ ხედავს თქვენს მიმართ. Ეხლა ამ ეტაპზე, რაც არ უნდა კარები ანგრიოთ, ვერაფერს ვერ მიაღწევთ. Იმიტომ რომ გაციებულია გრძნობები მისი მხრიდან. Გაჩვენოთ. Ამაგაცი რომ ეძურგში ქცევით გას თქვენს მიმართ. Რაც არ უნდა ეძახოთ, რაც არ უნდა იყიროთ, დაბრუნდი, დაბრუნდი, მას უბრალოდ არ ესმის თქვენი. Არ ესმის, იმიტომ რომ ნუ არც უნდა რომ გაიგოს და ალბათ სხვა სიტუაციაშია. Სხვა სიტუაციაში თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება, ახალი ეტაპი იწყება და ვნახოთ აბა რა ეტაპია ეს. Პირადად თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი. Რა პერიოდია ეს, ვნახოთ. Რა პერიოდია ეს? Ფინანსური კეთილდღეობის პერიოდი. Კი ბატონო, ფინანსურად ჩანხართ თქვენ კარგად. Ну, акედან ვიტყოდი რომ მეუღლე რომელიც წასულია სხვა ქვეყანაში სამუშაოდ, ну, ფინანსურად გეხმარება, და მას სხვა რა ვთქვა. Აი ესეთი სიტუაცია მოვიდა, თქვენ ორნი და ფინანსები, ბავშვიც კი ჩანს იქვე. თქვენ ორნი და ფინანსები, მაგრამ რის ფასად, აი ამის ფასად, რომ მეუღლეს თქვენი აღარ ესმის უბრალოდ. Ხართ ცალ-ცალკე. Tu ghirit aseti tschovreba, arvici, bevs ughirs magalitat, mamakatsats da kalbatonsats, ushveben tavient meore nakhevrebs da tviton arien ak. Vnakhot aba tkveni, ai rotsa ukve, mozlirdebit finansurat da jersartot shevekitkhot finansurat mozlirebis perspektiva, aba vnakhot. Imitom rom tu mamakatsi tkvenze srunavs finansurat im ragatsa sva kveqniden, kho? Ეს უკვე არის ფიქრი. Ეს უკვე არის ფიქრი, ეს არის მზრუნველობა და როცა ადამიანზე და ბავშვებზე და ოჯახზე ზრუნავ, ეს არის ამაგი. Როცა ამაგია, ეს არის ენერგია. Როცა ენერგიას დებ რაღაცაში, ხო? Უკვე ვეღარ დაეხსნები იმას, გესმით? Უკვე გენანება და ის მიჯაჭულობა გაქვთ უკვე ის. Სავარაუდოდ ამ ადამიანს, რომელიც თქვენზე ზრუნავს და ოჯახზე ზრუნავს, ის მას როგორ გითხრათ, ის ფიქრობს თქვენზე. Და ის დებს ენერგიას, აი ამ თქვენში. Ფული არის ენერგია, შემოკარგებო. Ფული არის ენერგია, ფული ეს არ არის მარტო მონეტები და მარტო ქაღალდი. Ჩვენ გამოვიმუშავებთ ამ ფულს. Ჩვენ ვდებთ ენერგიას, სხვადასხვანაირად, სხვადასხვანაირი სამსახურებით და მუშაობით, ვდებთ ენერგიას და ვიღებთ გასამრჯელოს. შესაბამისად, ესე იგი, ჩვენ ვდებთ ენერგიას და ვიღებთ სამაგეროთ თანხას, ხო? Ანუ, რა გამოდის? Ეს არის ენერგია, ფული არის ენერგია. Ხო, ვნახოთ აბა პერსპექტივაში, როგორ ხედავთ თქვენ. Აი ეს სტაგნაციური მდგომარეობა როგორ გააქტიურდება, აბა ვნახოთ. Ახლო მომავალში, ან როცა იქნება, როგორ ჩანხართ თქვენ ერთად. Პიროვნება, რომელიც ჩანს ეხლა საკმაოდ წარმატებული, იყურება შორს სხვა მიმართულებით, მაგრამ ენერგია ნახეთ. Სურვილი, წითელი. Წითელი ფერი, ეს არის ენერგია, რაც დარჩა წარსულში და რაც არის წარსულში. Ანუ ზრუნვა წარსულზე, მაგრამ წინ იყურება მომავლისკენ. Ვნახოთ თქვენი შეხვედრა მომავალში. Ამ ეტაპზე არ ჩანს და кайხანი არ გამოჩნდება, შემოკარგებო თქვენ შეხვედრასთან დაკავშირებით ამოვიდა ესეთი პასუხი, ექვსიანის თასები. Ეს მოიაზრება ურთიერთობა, რომელიც წარსულში იყო ოდესღაც, ერთად კარგად იყავით და ასე შემდეგ. Ეს ჩანს მარტო წარსული. Ამ ეტაპზე არ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. ჩანხართ სხვადასხვა მხარეს, დისტანცირებულად. Ეს არის ტიპიური ის ოჯახი, როცა ერთ-ერთი არის წასული ემიგრაციაში. ეს არის. Ხო, შემდეგი ეს პირად ურთიერთობაზე. მეორე ვარიანტი, მოდით ნახოთ აბა მეორე ვარიანტი როგორი იქნება. Მეორე ვარიანტის აგნაციური სიტუაცია პირად ურთიერთობაში, მეორე ვარიანტისთვის. აბა შევხედოთ ერთი. ნახოთ რა ხდება. პირველი ვარიანტი ისეთი იყო, აბა მეორე ვარიანტი ნახოთ. აქ ჩანს ეგრევე გამოვიდა პიროვნება, ცხენზე ამხედრებული, აღა დიდი ენერგია.
დიდი მისწრაფება თქვენს მიმართ, დიდი სურვილი, ქარიზმა, შარმი, თქვენ ამოხვედით. Imperatorii Kali. Când se ve șarmit, da, visați de doba unde, da, visați și vilis ola unde, ai informații ares mat visați. Acaris planeta Mercur, romeți runaus kvense. Mercur este ares energia, ho. Elazeți heli planeta, planete pșoris. Vă vnahot, rar să stagnați uri, vă vnahot ce vedot. Stagnațiuri situația. Kibatonot, kveni survilia rom ragatsa titkos gaseriozuldes es urtiertoba da chankhart tken aisi dapikrebuli da svatashoris es partneri tkens mimart aris zurgit nakhet rogor ai ese iqo zurgit aris anu ras nishnavs es თქვენთან არის, მაგრამ სხვა რამეზე ფიქრობს, სხვა რამეზე, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი 78 არის დასტას. Სტაგნაციური სიტუაცია პირად ურთიერთობაში. Პერსპექტივა რამე სიახლეების, აბა ვნახოთ. Რას გიჩვენებთ, რა გამოსავალს გიჩვენებთ, ტარო. Რა გამოსავალს გიჩვენებთ. Დაკეტილი კარები, რომელიც თქვენ უნდა შეაღოთ. Თქვენს ხელთ არის ეს. Ეს არის კვერთხების ტუზი. კვერთხების ტუზი და თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც გაწუხებ თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ არის დაგნაცია, რომ არაფერი არ ვითარდება, არაფერი არ ხდება, თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის განვითარება. Ამ ურთიერთობის გასერიოზულება მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Მოსთხოვეთ თქვენს პარტნიორს რომ დაოჯახდეთ ბოლოს და ბოლოს მოსთხოვეთ ნუგერიდებათ სხვა თუ არაფერი ის მაინც გაირკვევა უნდა თუ არა ურთიერთობაში სერიოზულად ყოფნა და თქვენთან სერიოზული ურთიერთობა ის მაინც გაირკვევა და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა როგორ ხედავს 78 კარის დასტა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას კიდევ ვამბობ რომ აი აქ ჩანს პიროვნება. Და აქ სიტუაცია ესეთნაირად არის, ნახეთ. Და ის არ აქვია საინტერესოა ერთი რამე, ჩაუტარეთ ტესტი ამ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ჩაუტარეთ ტესტი და დაუსვით საკითხი. Მოდი დავოჯახდეთ. Მე აღარ მინდა ასე გაგრძელება. Და დააკვირდით სახეზე. Როგორი რეაქცია ექნება, ხო? Ისევ თქვენი აქტიურეთ და თქვენთვის თქვენს წინაშე დადგება იქნება ადამიანი, რომელიც უბრალოდ ნიღავს მოიხსნის და თქვენ ნიღბის მიღმა დაინახავთ მის ნამდვილ სახეს, ან დიდ სიყვარულს, ან საერთოდ გულგრილობას. Აი ასე, ეს იყო მეორე ვარიანტი. Ესე იგი, მეორე ვარიანტი, ჩვენ ვსაუბრობთ სტაგნაციურ ურთიერთობაზე. Სტაგნაციური ურთიერთობა. Მესამე ვარიანტი, სტაგნაციური ურთიერთობა. Მესამე ვარიანტი, როგორ ხედავს მესამე ვარიანტს, აბა ვნახოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, აქ ჩანს თქვენი სევდა და სწორედ ღელავთ აი ამ სტაგნაციურ ურთიერთობაზე, რაზედაც ვსაუბრობთ. Პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით არის, ის კმაყოფილია. Magopili am urtiertobit rom khart mis gverdit. Arapers ar kargavs es adamiani. Aris kmaqopili, khali tsqavs, sakmeshits kmaqopilia, finansuratats kargat misdis sakme, magram rom itsodes, sheileba tken gakhvidet misi tskhorobidan ase ro tlat nu khari am adamians. Იმიტომ რომ თქვენ ვერ აიტანთ ასეთ ურთიერთობას და ვნახოთ აბა ამ ადამიანის მოტრიალება თქვენკენ. აქ ამოდის, ამოვიდა კოშკი, ჩემოკარგებო კოშკი, ეს არის რაღაცა ტრანსფორმაცია სიტუაციის, რაღაცა განვითარების სხვა ეტაპზე რომ ადის ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რა არის ეს? რა ურთიერთობის
საფეხურზე ადიხართ, ასე ვთქვათ, როგორ ვითარდება თქვენი ურთიერთობა, რა საფეხურზე ადიხართ. Რა საფეხურზე ადიხართ, შევეკითხოთ. Რვიანი სხმლები ჩანს აქ. Რვიანი სხმლები, თქვენი სიტუაცია, რომ რაღაცა გამოუვალი სიტუაცია, რაღაცნაირად გინდათ, რომ ეს ადამიანი იცით რა არის, აი ვერიტანთ ამ პიროვნების გულგრილობას, იცით, რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვთ, გაურკვევლობაში ხართ. Თქვენ გინდათ მისგან უფრო მეტი, მისი ყურადღება გინდათ. ყურადღება, მისი ყურადღება არ გაკმაყოფილებთ თქვენ. Და აი ეს ფიქრები არ გასვენებთ. Ვნახოთ, აბა შევხედოთ. Თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ გამარჯვებული. Აბა რა მიმართულებით ხართ თქვენ გამარჯვებული? Ამ პიროვნებას ბოლოს წამოიყვანთ თქვენ ჯგუაზე, აბა შევხედოთ, ვნახოთ. კი. კი, წამოიყვანთ თქვენ ჯგუაზე. Da, da, ოჯახებაც ჩანს და თქვენ წარმოიდგინეთ. Ეს არის ტუზის თასები, ეს არის დიდი ბედნიერება, თქვენი ემოციური კმაყოფილება. Და ნახოთ ეს პიროვნება თქვენს გვერდით როგორ ჩანს. Ძალიან ადვილია ამ პიროვნების დამორჩილება და თქვენ ამას გააკეთებთ. Აი ნახეთ მისი ნაბიჯები. Ძალიან სუფთასულის ადამიანია, ძალიან მიამიტი, ძალიან კეთილი. Ძალიან კეთილი და იცით რა არის, ზოგიერთ მამაკაცს სჭირდება რაღაც ესეთი შეჯანჯღარება, ზოგს რაღაც სჭირდება კარნახი და თქმა, რომ ასე კი არა, აი ასია საქმე. Უნდა მიუთითოთ, თორე ისე ვერ ამჩნევენ სიტუაციას, ვერ ამჩნევენ. Შეიძლება ქალის გვერდით იყოს, მაგრამ მან ვერ გაიგოს ქალის ფიქრები. Რა თქმა უნდა, თუ დიდი სიყვარულია, ის გაიგებს. Ქალის თვალებში ჩაიხედავს და ის გაიგებს. Მაგრამ ნუ არიან მამაკაცები, ვერ იგებენ. თქვენ უნდა მიახვედროთ ეს ადამიანს. თქვენთვის ესეთი ურთიერთობა არის მიუღებელი. უნდა დაასვათ და დიალოგის გზით უნდა აუხსნათ ეს ყველაფერი. ეს ადამიანი არის, კიდევ ვიმეორებ, სუფთასულის ადამიანი და თქვენ შეგიძლიათ რომ ამ ადამიანს მოარგოთ გასაღები. Da, ეს მოხდება კიდევაც თქვენი სიბრძნით, თქვენი ქალური დიპლომატიით. Და ამის მერე უკვე ჩანს ამ მამაკაცის მხრიდან დაფასება, უფრო მეტად დაგაფასებთ და თქვენთან მოვა რაღაცა საჩუქრით ან ძალიან ძალიან ისეთი საბედნიერო შეთავაზებით და სავარაუდოდ ეს შეთავაზება თქვენს ხვდებით უკვე რაც არის. ეს არის ერთად ცხოვრების შეთავაზება. Მოდი, ვიცხოვროთ ერთად. Მოდი, დავიწეროთ ჯვარი და ასე შემდეგ. Აი ეს არის პასუხი. Აი ნახეთ. ვისაც დედობა უნდა, ეს ინფორმაცია პირდაპირ მისთვის არის. ესე განვალაგოთ აი ეს პროგრამა, ერთგვარი. ვისაც დედობა უნდა, ეს პროგრამა არის მათთვის. გადაიღეთ ფოტო. Და შეინახეთ მობილურებში, ეს არის თქვენთვის. Და იმუშაოს ამ პროგრამამ. Კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Ჩვენ ვისაუბრეთ მარტო პირად ურთიერთობაზე და გაგვიგრძელდა საუბარი, მაგრამ სამაგეროდ სამ ვარიანტად გაგიშალეთ. Პირველი, მეორე ვარიანტი ცოტა ისეთი იყო, რაღაცა სპეციფიური ინფორმაცია. Მესამე ვარიანტი იყო ყველაზე პოზიტიური და ყველაზე ბედნიერი. Მესამე ვარიანტი, აი ესეთნაირად გამოიყურება ეს პროგრამა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, დაალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. Თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვათ უშუალოდ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. წარმოიდგინეთ, თქვენს შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Აი აქვე,
online-ში ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ და online-ში როგორც აი ხა მეყურებთ მე თქვენ. Minda gisurot jamtiloba, bednireba, kargat qopna da khvtishe tsevna konodet. Omagal shepedramde.